განცხადება არასამთავრობო ორგანიზაცია თავისუფალი განვითარებისა და უფლებების დაცვის ორგანიზაციის დამკვირვებელ სელისო ჯანაშიას ეკუთვნის. მისი მტკიცებით საარჩევნოებში სამართალ დამცავები იმყოფებოდნენ, რაც კანონ დარღვევა. საარჩევნო კოდექსის 50 მუხლის მეხუთე პუნქტის მიხედვით საარჩევნო უბნებში სამართალ დამცავთა ყოფნა იკრძალება. დამკვირვებლის ინფორმაციით, მას შემდეგ რაც ამ ფაქტს მისი მხრიდან რეაგირება მოჰყვა და საჩივრის განცხადება დაიწერა, ნომერ 1-ი საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარისგან გოჩა გიორგაძისგან სიტყვიერი შეურაცხყოფა მიიღო. იგი შანტაჟი ადანაშაულებს ფოთის 70-ე საალკო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის ზაალ კუჭუხიძესაც. ნომერ 1-ელ საარჩევნო უბანში ადასტურებენ, რომ სამართალ დამცავთაგან ერთ-ერთი იმუბნის ამომრჩეველი იყო და მათ ტერიტორია მალევე დატოვეს. ფოთის საალკო კომისიის თავმჯდომარე კი ირწმუნება, რომ მას არავისთვის სიტყვიერი შეურაცხყოფა არ მიუყენებია და ეს უბრალოდ ცილისწამებაა. I am holding on concrete urban, searching urban, in copy urban, who do the barri territories in copy and polycelebida, urban, it means she did. I'm Shemdek, that's a researcher, Rishim de Gats, so Sauber consists of Jumar's gang, it was it for sure that the Saukus of Jumar's gang, it is Shantajis, a promise, Kunda, Shantajis Kunadki. Yacho Heba, Ubnis Ubanshi, Polycelus Mopas, Nandurat. Da, amiz gamo tam kule belma sačuvis da sačuval da se ja holo romovik it hešem da gramohta. Ajdoar mi vosori kada čudovao man da ukonevli motkova policiji se vrst policiji sa omadgenim da je to bio ubnis mi dva to je to da mates ga ke tenda ubnis mi dva to je to za policiju bi ali holo da akidan gamden sačuvari šele udar za cenu kanu is han da itera mazer reagirava mohta da ukonevli da umovi kula is nakli da se cikom itkovo. Targoebze saubroben aliansi sakartvelos.